ლეიბორისტები ბიზინევანიშვილის მიერ გადარიცხულ ფულად დახმარებას ორ კრიმინალ შოლის პოლიტიკურ შეთანხმება დაფასებენ. როგორც კახაძაგანი აცხადებს, ამ ნაბიჯით მტკიცდება, რომ სააკაშვილსა და ივანიშვილს შოლის ძველი ურთიერთობები აღდგა. ლეიბორისტები აღნიშნავენ, რომ ქართული ოსმების ლიდერმა ჯარიმა საკუთარი ბანკების გადასარჩენად გადაიწყა და არა ხალხის დასახმარებლად. მათი მტკიცებით ეს თანხა არჩევნების გაყალბებას მოხმარდება. კახელების უბედურება ისე აინტერესებთ, როგორც ვირ სახარება. სააკაშვილ ივანიშვილს მოუწოდებთ გაჭირვებულების ხარჯზე უზნეოდ საარჩევნო ქულების დაგროვების ნაცვლად მოპარული მილიარდებიდან 30-30 000 პირად ანგარიზზე გადაურიცხონ თვითოულ დაზარალებულ ოჯახს, ისინი ამ თანხებით მათ გარეშეც მოაგვარებენ პრობლემებს.